ვიყავით ისე პირდაპირ ეთერში, ვინც ახლა შემოგვიერთდა შუადღე მშვიდობისა. სტუმრები შემოგვიერთდნენ ლუკა ელოშვილი, შაკო საჯაია და დათო საჯაია. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ალბათ მაყურებელი შეამჩნევთ, რომ რაღაცა ცოტა ერთი სტილის ბიჭები ყავს ცოტა ლამბერსექსუალების გარემოცვაში აღმოჩნდა. მაცერზე და სტილზე დავიწყებდით საუბარს. მანამდე ვიწყოთ ჩვენს გარეგნობაზე ზურნას ფრანგული სილამაზის სალონების ქსელი ფანტროვა, რომელსაც აქვს 40-წლიანი გამოცდილება და საქართველოს მას 2006 წლიდან შეუერთდა. ესე იგი, ბოლო ერთი კვირა, შეიძლება ცოტა მეტიც, სოციალურ ქსელში მესმის გაუთავებლად ეს ლამბერსექსუალი. რას ნიშნავს? შაკო, მოდი შენ დავიწყოთ. რას მოიცავს, რას გულისხმობს, გარდა იმისა, რომ ეს წვერი გაქვს? ამ რა სექტა ხარ? მე ხმა გავიგე, რომ ლამბერსექსუალი ყოფილა. აა, კეთა. ხა, რაღაცა აქვს ეს კრიტერიუმი ლამბერსექსუალს. წვერი არის ერთ-ერთი აუცილებელი. გავიგე ამერიკიდან, კანადიდან წამოვიდა ეს ტილი ტყის ჭრელი ტიპებისგან. რაღაც დიდად არ გამოირჩევიან ჩაცმულობით, მაგრამ ეს წვერს ატარებენ, ოღონდ უულიან, რა თქმა უნდა. და ძალიან ბევრს ხედავ ხა ქალაქშიც, რომ მოძრაობენ და მამატებენ კიდე წვერმადიდებლები და რაღაცა ძალიან ფეისბუქზე სადაც ნუ არის წვერმადიდებლები და ესეთი ოცები არსებობენ, რა ვიღაცები აკეთებენ. მერე ჩვენც ვისაც წვერი გვაქვს, გამატებენ, ჩვენ ფოტოებს ვირთავენ და ოღონდ აი ხა დრო დაგაწევდით, ხო? ეს უბრალოდ წვერ მოშებული ტიპები არ არიან, ანუ გაბურძგნულად და მოწე, ანუ წვერი მოშებული, მაგრამ მოწესრიგებული და ქალის მასა ისე არის მოვლილი და შეიძლება უფრო მეტადაც ვულიდეთ წვერს. მე პირადად უფრო მეტადაც გაქვს, ხო? თქვათ არის 1000 საშუალება, პერდოილები არის, ვაქსები და სკავსი მოსავლელი საშუალებები, რომლებიც უნდა, ხო, ნუ სულ ყოველ დაბანე შემდეგ უნდა წაისვა და აივარცხნო ბევრი რაღაცა. აი, რამ დაამსხვრია ეს შეხედულება, რაც იყო საზოგადოებაში, განსაკუთრებით ჩემი ბავშვობის დროს და ჩვენი მშობლების ასაკში, ახალგაზრდობის ასაკში, რომ აი წვერი უკავშირდება მოუწესრიგებლობას და მახსოვს, რომ ისუ ეხვეწებოდა დედა მამას, აი ასე ბავშვობის ასაკში, გაიპარსე რა არის მოუწესრიგებელი ხარ და ეხა ეს აღარ არის მოუწესრიგებლობა. უფრო ხალხი ეხაც არის ალბათ. არა, ალბათ, ამიტომ რომ აი ეხა რომ გიყურებთ, ხო, ეს წვერი ისე აქვთ ამ ადამიანებს, რომ მოუწესრიგებელს ვერ და ხო, ანუ ხო, ესე გაუმში უაზროდ გაბურძგულად, მაშინ ალბათ იქნება საბეჭდილება, იქნება რომ რაღაცა მოუწესრიგებელი ხარ, მაგრამ აი ეს რო ხარ რაღაცა ლამაზო და მოუწესრიგებელი დრო გაქვს დიდი წვერი, მეგონი ეს აღარ იქნება. სამსახურებშიც იზღუდება რაღაც წვერით, უკავშირდება შენიშნას გაძლევენ და რაღაცა. ხო, აი ეგ არის. შეგქონია, შეგქიებს გასაკეთებელი. ხო, მე მოსახურების სფეროში ვარ და ნუ რამოდენიმე წლის წინ მქონია შემთხვევები, რომ ნუ მინდოდა ყოველთვის, რომ წვერი მქონოდა და ნუ ვიპარსავდი ყოველ მეორე დღეს, თან წარმოგიდგენია ესე ქვემოდან ზემოთ, ანუ მამაკაცები მიდიან. როგორია ხო, აი ძალიან საშინელებაა და ნუ ეხა შემოდის ტენდენცია, რომ ნუ უფროსებიც გეუნებიან, რომ გიხდება კარგია რაღაც, კონდეს არ გიშლიან. არ ხო, ამის გამო არ უნდა შეგიქმნას, არ უნდა პრობლემა არ იმიჯიმაზე, ესე მინდა რომ გამოვიყურებოდეთ და შეხედოთ საქმეან იქ კონკრეტულ სამსახურში, კარგად გააკეთე ის საქმე და მინდა წვერიქება. ხო, რა სოციდება იმასთან, რომ შენ მოუწესრიგებელი ხარ და რაღაც ჭუჭყიანი ხარ. ხო, არა, ეხა აი გაბურძგული წვერი და თმებია და პახმელიაზე. ხო, აი გაპარსულის მოუწესრიგებელი არ მაგის გინახავს. ხო, ანუ ეს მაგაზე არ არის. მაგრამ გაპარსული და მოკიდება. რა შეიძლება რაც წვერს ატარებ, გახსოვს რამდენი წელია, რაცა აღარ გაგიპარსოს არასდროს. ალბათ სამჯერ მეხნება სუპრიტით გაპარსული. ერთი გადაღებაზე მომიწია და თანხა გადამიხადეს და გავიპარსე, მაგიტომ გადამიხადეს. და ორჯერ მეტი წვერი ამომივიდა. ის ალბათ ბავშვობაში როცა წვერი ამომივიდა თუ რაღაცა მაგ პერიოდში. მისე ბრიტო არ მეხმარია და შენ ინტერვიუც მახსოვს წვერთან დაკავშირებით განსაკუთრებულად? ანუ ეს პოზიცია მოკევი. ხო, ეს პოზიცია ხო. კი, ანუ ჩემ მე ჩემს მაგალითად ჩემი წვერი საუბრობ და ჩემზე ასე ვთქვა. უკვე 5 წლის ვარ, ასე წამდებდები. აგერ 5 წელია. ხო, რა ვიცი, საინტერესო ინტერვიუ გამოვიდა ეგეც ამ წვერთან დაკავშირებით, ანუ რა ვიცი. კაია რომ უკვე წამოვიდა ის, რომ აღარ ვიცი. აი სამეგობრო წრეში რა რეაქცია აქვს ამ წვერზე? სამეგობრო წრეში ძირითადად თუ ვინმე წვერს იჭრის, ძირითადად მაგრად. ხა ეს რა?
მიდის ხოლმე კამათიო რატო გაიპარსე წვერი, რას გავხარ გაიპარსული წვერი და ასე. რაღაც გარკვეული სტილია. ხო, რაღაცა ინტერესო. საინტერესო თემაზე დაიწყე საუბარი. თვითონ უკვე ჩაცმის სტილი, ბუნებრივია უნდა იყოს განსხვავებული ცოტა. კი, ერთგვარად განსხვავებული ეს შეკრება რაღაც ისე ჩაცმა რა. ახლა მე მაგალითად სილამაზე სალონი მაქვს, სადაც ლოგოც კი წვერიანი კაციან ჩემი თავის ლოგო მაქვს გაკეთებული და აი ჩემთან რომ მოხვიდეს, ყველა წვერიანი ტიპია, ვინც შემოდის, ყველა წვერიანი აქვს და ილამაზებს. ხო, არ მეუბნები, არა, იმედია, ხა ხა წვერიანი ვენეციურია. ხო, შემოვიდა ეს მოდაში, ეს ლამბერსექსუალი, იმიტომ რომ ერთი პერიოდი მახსოვს ყველა ქართველი ბიჭი დადიოდა თავგადაპარსული და ცოტა თხელი წვერით თუ რაღაც. ესე ცოტა ეს ხოა. ხო და ეხლა რაღაც არა, იმიჯს დამიჯერეთ ეს ჯობია. Ну, ყველაზე მთავარი რაც არის ჩემი აზრით, მაინც ну ადამიანების კონტაქტი ხდება, იმიტომ რომ მე ბარმენი ვარ და ну ბევრი მოსვლა, ну სტუმარი, რომელსაც არ ვიცნობ და ну ხელგა ვიცნობს და რა კარგია რაღაც წერს ატარებს წერი თوار და ну რაღაც კონტაქტი ხდება კარგი. მე მგონი კარგი. არა, კარგი. წვერი მოუშავ წვერი როგორი მოიქნება. რამდენი დაგაგებული წვერი და მის გამერე მე კუბი რო გააკეთოდები. რაღაცა კუბები რო იყო. წვერი მოუშავ. ანუ მაყურებლისთვის რომ ბუნებრივია სიახლე ჩვენთვისაც და მაყურებლისთვისაც უფრო გასაგები რომ იყოს. ლამბერსექსუალი ასოცირდება ხის მჭრელი, ხო? ასე შეგვიძლია თარგმნოთ. გარდა ამისა. ასე ითარგმნება ლამბერსექსუალი. ჩემ შემთხვევაში თმი მჭრელი. ლამბერსექსუალი არ ვართ. არა, ტრადიციული გავხიტა. უბრალოდ წესად არეთ. აი, წერიამ ადამიანებს და აქვს ჩაცმის განსხვავებული სტილი. კიდევ შეგვიძლია რამე დავამატოთ ისეთი. აქვს წერიამ წერია და ამ ადამიანებს ჩაცმის განსხვავებული სტილი. აი, დავამატოთ. აი, დავამატოთ. და კიდევ ერთი. ყველამ უნდა ვივაჭიშოთ. აი, მაგაში ფორმაში ლამბერებსაც, არა ლამბერებსაც, ყველასო ივარჯიშეთ. ხალსაც კაცაც. ბავშვსაც, პატარასაც, ქუძეს. გამოხედეთ. მამაკაცებს არ წავიდეთ ახლა ტრადიციულად, ვიცით რომ ადრე სულ წვერს ატარებდნენ ქართველი მამაკაცები, რაც ყოველთვის იყო ეს. წვერის ახალ კულტურა ამის იყო ტალების წვერის, იმიტომ რომ კი მე რა შეგვიცვალეს ეს კულტურა და ეხა ისევ ისე უბრუნდებით ამ კულტურას და ძალიან კარგია. მაშინ რაღაც ასოცირდება შორიდან აკამოღია ერთი იყო ყოველთვის. ახალ თანამედროვეობას მოარგეთ, მოდი ასე. ხო, რა თქმა უნდა. აი, დიახ, რო იყოს გარკვეული დრო უკაც რაღაცა წოდერ, გარკვეული დრო მიაქვს ამ თქვენი წვერის მოვლას? აი, ამდა დაივარცხნო, ან რაღაც იყენებს, ხო? ფანაობის მერე სავარაუდოდ, როგორც თქვენ, ანუ თმას ისწორებს დაივარცხნით რაღაცა, მსგავსო და ანუ თმას ისწორებს წვერს. სპეციალური რაღაცები არსებობს ესე. კი, არის წვერის ზეთები, მოსავლელი რომელიც არბილებს, არის კონდიცირებას რომელიც უკეთებს ბალზამი და ასეთი რაღაცები, არის კიდე თქვა ეს სანთელი რომელიც ასე არომატული ფენით ხომ ფენით არის არომატული ისენი რა ქვია ესეთი სანთლების რავი რაც ქვია არ ვიცი ბაქსი აფიქსი რომელიც შეგვიძლია ფორმა მისცე და რა ბევრნაირი საშუალებები რომ თ შეგვიძლია მოუყარო რა და არ გესა ეხა წამოვიდე შელიც არა ის ადრესი ინტერესის არის პარსალ და ვისაც ეზარებოდა ყოველდღიურად ეს პროცედურა და ეხა პირიქით გაირთულათ თქვენ საქმე იმიტომ რომ გაცეთ რთული მასა გაირთულათ ეხა უწველი გაქვს უნდა მოუყარო ეხა იგივეა რომ თავი არ დაიბანო და ჯუჭკენ თავი დაიბანო და აგიყვანეს და გაბრუნდა ის შექმნის უკვე შთაბეჭდილებას რომ ეს არის მოუწესრიგებ ვინც იპარსავს იგივე დროს უთმობს ალბათ ისიც. მარა აი რა მაინტერესებს რაღაც დონეზე აი ხა როგორ გაქვთ ხო? რა დონეზეც გაქვთ? ამ დონეზე იჩერებს თუ უნდა გაუშვა? უფრო მეტად გრძელი წვერი. უნდა გაუშვა. მართლა? და დაახლოებით გაუშვა. ჩვენი არსი არის ის რომ სტანდარტს ძალა წავიდეთ და ნუ შიგადაში გასწორეთ. ეს წავა რო გაუშვათ. ა ფორმას აძლევ. ხო შიგადაში და ფორმას აძლევ. ანუ იმაში ზომაში იძლევ. გოგოებში რამდენად მოსახერხებელი რავი. გოგოებში რამდენად მოწონს წვერი. შეიძლება აქტუალურია გოგოებში წვერის მოძიება. გოგოებში რაღაც მოწონს მეთქი ვიკითხე ლამბერსექსუალები. აი ერთი არა სხვათაშორის ნური შემქონა მქონდა ეხა მოკლე მაქვს უფრო დიდი უმო შემქონა ნუ რამოდენიმე გოგო მოსვლა და ის მართალია და რაღაც ტიპული დაწელეთო მართალია რატო უკვირთ ესე ვერ არა მოწონს ეხლა აღიგვლე ხოლოს მიწაზე რამოდენიმე წელი მოსტანდენ გონი რა აქამდე არ მოსტანდათ აქამდე მე გაცილებით უფრო მომწონს წერიანი მაგაცი ვიდრე აქამდე იყო და ეხა უკვე აღარ არის ეგეთ რაღაცები რომ მაინც ხდები ანუ ყველა წელი ახან გაგუგლი რა და ის ბომჟი არ ხარ მოუღია ეგ ეგ ის არ არის
რას მოუწოდებთ დამწებ ლამბერსექსს? აი ეს დიდი და მე წერს. ზოგადად ქართულ მამაკაცებს ასურჩევდით, იმიტომ რომ როგორ დახედოთ მასას, ძირითადად ყველა არის ერთნაირი. წვერი ერთზე, თმა ერთზე, შავი ზედით, ჯინსი, შავი ზედით. დაღლილი გამოხედვით. ხო, ეს ჩადგილი. ერმესის ქამრით აუცილებლად. ხიარულად გამოიყურებოდნენ თუნდაც საცმლობით და ვიზუალურად. თან ესეთ მამაკაცებს როგორც წესი აქვთ ხოლმე პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ არც დიზაინერები არ კერავენ მათთვის მამაკაცის ხაზს. დაუშვათ სალონებში არ არის ძირითადად მომსახურება მამაკაცებისთვის. ან ზოგი თავს იზღუდავს და არ ცდილობს რომ ფრჩხილი გაიკეთოს თმას მოუაროს სალონში. ეხლა როგორი ტენდენცია შაკო, შენ ყველაზე კარგად იტყვი ამას, ხშირად ქსტუმრობენ მამაკაცები თუ როგორ არის? ე, ანუ იყო პერიოდი როცა პროცენტულად უფრო მეტი გოგონა დადიოდა ჩემთან, მაგრამ ეხლა დადის ძალიან ბევრი ბიჭი, რომელიც იკეთებს ვარცხნილობას, ნუ წერს, ან იზრდის, ან ყოველ შემთხვევაში გვეკითხება როგორ ჯობია, როგორ მოუხდება, შეიძლება არ გიხდებოდეს და ну ხა იმიტომ რომ წვერი გიყვარს არ უნდა ატარო თუ არ გიხდება უნდა ხო ეგ მინდა მეთქვა თავი არ არის რო გაქვს უნდა გიხდებოდეს ხო და არ გიხდება ჯობია არა სალონები დიზაინერები მე მაგალითად ჩემმა ერთმა მეგობარმა გოგონამ რომელიც ძალიან გემოვნებიანი არის მირჩია რომ აი ვატარებდი ყოველთვის წერს და გამეზარდა უფრო მეტად და რაღაც დაინახა მაგრამ რომ უფრო მომიხდებოდა ეს სტილი და უჯერე აი მე მომიხდება თუ არა აი უნდა მეკითხა გუგან ახო თუ არ მოუშვი ესე თულიან გუგან ახო არა ალბათ შაკო უფრო მიხდება ხო და აი შაკოს აი ძალიან გასწორდა თვალეთ ზანახოლი იმედა მოგიხდება შენ სახეს მოუხდება შევსება აი ამ ნაწილში მაგალითად სხვა ამ კორექციაში ანუ შეხა ხა დამწყები ესე იჩეკები არ ჩევა იმიტომ რომ და დამწყებელად ისაა. მე რემიტომ რომ რეკლამაზე შეიძლება ვერ მოასწრო ცალკე რომ ას მირჩევს. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვთქვა ჩვენს არა მე ვცდი უნდა ვცადო ბუდიშ უცებ იყვი რომ მე ვცდი და მაინტერესებს როგორი ისე ბონდი არასდროს არ იპარსა ხო რომ ნეთეც მახსოვს აი ესე გადაპრიალებული არა მეზარება სულ და არ მიყვარს იმიტომ რომ თან კანი მიღიზიანდება ესეთი კანი მაგ და ნუ არ მიყვარს აი ძალიან გადატკეცილი მე კარგი კიდევ არა ხო წვერი მეჩვენია დიდი მადლობა თავ სტუდიაში რომ მოგწონ ხართ გამოიყურებით და ლამბერსექსუალობა ეს რაღაცა მშვენიერია თან როდესაც მოწესრიგებლობასაც გულისხმობს ეს ყველაფერი მადლობა მე თვითონ ეს ახალი სტილი ქართველი მამაკაცების ხო კარგი იქნება ხა ერთი პერიოდი რომ ყველა გოგო თმა გაიზარდა და ერთ-ერთ შუაზე გადაყოფილი გზელით მიდადა და ყველა ესეთი თუ არ იქნება კარგი იქნება ერთი ტიპი ხა აი ყველა ბიჭი ესეთი არის თვითონ უნდა მიხდება ბოდიში გაწყვეტინია რომ აი ყოველთვის რაღაცა რომ შემოდეს მონდაში ყველა ესეთი ხდება უხდება არ ხდება რომ აი ვიღაცებს უხდება ვიღაცებს არ ხდება და ვინსაც როსთან უხდება არ უხდება ეს ცოტა სნობური რაღაცები გვაქვს ქართველებს და ჩვენ უნდა მიხვდე რა თუ არ გიხდება ხა 1 2 3 კაცი რო გეტყვის ან 4 კაცი რო არ გიხდება ხო გაიპარსე რა მოიშო ეგ აუცილებელი ხო არა ვიღაცას უხდება შენ ვიღაცას გაპარსე თუ შენ თვითონ ვერ ხვდები გიხდება თუ არ გიხდება უნდა მიხვდე შაკოსთან და კითხო მიხდება მე მეგობრებმა უნდა იზრუნონ ამაზე რომ უკრან რომ ვიცი რა არ გიხდება მოდი აბა გაპარსე ძალიან უფრო მოგიხდება ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის ესე იგი შემდეგ რაღაცა პერიოდის მერე გელოდებით უკვე დიდი წვერით. ეს რო გახო იგი. ეს რო. რო გადაიცია მომიწია მომი. და გემშვიდობებით ჩვენ ახლა გავალთ რეკლამას და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით უკვე შემდეგ სტუმრებთან ერთად დაგვიუდეთ არ გადართოთ.